ТВ 25 უკრაინის რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციას სტუმრობს. შეხვედრაზე გადაწყდა, რომ საქართველოს რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსი უკრაინელ კოლეგებთან ერთობლივი პროექტების შესახებ მემორანდუმს გააფორმებს. ქართველმა და უკრაინელმა კოლეგებმა ფილმები, სერიალებისა და სხვადასხვა ტიპის გადაცემების გასვლასა და ერთობლივი პროექტების შემუშავებაზე იმსჭრეს. შეხვედრის შედეგად იგეგმება თანამშრომლობა ასოციაციასა და მაუწყებელთა ალიანსს შორის. გეგმავთ თანამშრომლობას სხვადასხვა მიმართულებით, ეს იქნება საერთო კონტენტის წარმოება, ეს იქნება გაყიდვების ერთობლივად ორგანიზება, ასევე ეს იქნება სხვადასხვა პროექტებზე ერთობლივად მუშაობა. უკრაინის რეგიონული მაუწყებლების ასოციაცია 157 რეგიონულ მაუწყებელს აერთიანებს. ძალიან საინტერესო შეხვედრა გამართა და ჩვენ ვფიქრობთ, როგორ შეიძლება დავეხმაროთ ერთმანეთს. უახლოეს მომავალში ჩვენ მოვამზადებთ ტრენინგებს ქართველი კოლეგებისთვის. ჩვენ შორის მიდის მუშაობა, ასე ვთქვათ, მემორანდუმზე, რომელიც ითვალისწინებს ორ ქვეყანას შორის რეგიონალურ მაუწყებლების თანამშრომლობას, რაც გულისხმობს იგივე ვთქვათ, ხატრული ფილმების შესყიდვას, სერიალების შესყიდვას. მოკლედ იქაური და აქაური რეგიონალური მაუწყებლების განვითარებას ერთი სიტყვით და ამაზე მიდის ძირითადი მუშაობა. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, დაგეგმილია ასევე სარეკლამო ბაზრის შესწავლა.